მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათია, ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი გადაცემის წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. ზაფხულის დათგომასთან ერთად აქტიურ ფაზაში შედის ეპილაციის გაკეთება და დიდი მოთხოვნა არის ამასთან დაკავშირებით. დღეს ჩვენ სწორედ ამაზე ვისაუბრებთ, ზოგადად რა ასნიშნავს ეპილაცია, რამდენად მნიშვნელოვანია მისი გაკეთება, რა ასაკიდან შეიძლება რომ დავიწყოთ ეპილაციის გაკეთება, რა დროს არის რეკომენდირებული და რა დროს არ შეიძლება რომ გავიკეთოთ ეპილაცია. ასევე როგორ უნდა მოვიქცეთ ეპილაციის დასრულების შემდეგ, რომ თავი ავარიდოთ ზედმეტ გართულებებს. ამ კითხვებზე კი ჩვენს გადაცემაში უპასუხებს ლაზეროთერაპევტი და კოსმეტოლოგი რიფსიმე საარიანი. მოგესალმებით რიფსიმე, მადლობა გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. თავდაპირველად რომ ავხსნათ ჩვენს მსმენელს, ზოგადად რა არის ეპილაცია და რამდენი სახეობის არსებობს? ეპილაცია არის თმის მოსაშორებელი საშუალების პროცედურა. ბევრნაირი არის ეპილაციები, მაგრამ ძირითადად ვიყენებთ ლაზერი, ალექსანდრიტის, ძიოდური ლაზერი, ნიოდიმი არის, IPL, ეგ ფოტოეპილაცია და თქვენთან ძირითადად დიოდს გამოიყენებთ, ხო? მაშინ რომ ვისაუბრობთ, ანუ რომელი ეპილაცია უფრო ეფექტურია, დიოდური თუ ალექსანდრიტის? ეგრეთ წერია, ორივე ეფექტურია, მაგრამ ეს განსხვავება მაგაშია, დიოდის რომ ყველანაირი ტიპის ფოტოტიპისგან ხედავს და მარტო ერთადერთია რომ გარუჯულ კანზეც შეიძლება გაკეთება. ანუ ალექსანდრიტის შემთხვევაში არ ხდება გაკეთება, თუ რაღაც პერიოდი არის, როცა უკვე რუჯის დროს შეიძლება გაკეთება? რუჯის დროს არ შეიძლება, 6 თვემდე ან გაკეთების ერთ თვის მერე შეიძლება რუჯის მიღება. რა შეიძლება გამოიწვიოს, აი ასე ვთქვათ, გაკეთება მაინც ვთქვათ, თუ გარუჯულ კანზე გაიკეთებს ადამიანი ეპილაციას? გართულება. გართულება, ხო, დამწვარზე უფრო და პიგმენტური ლაქა. კი ბატონო. ყველაზე მთავარი კითხვა, რომელიც ანუ მოსახლეობას აწუხებს ხოლმე, არის ის, რომ აი რა ასაკიდან შეიძლება დავიწყოთ ეპილაციის გაკეთება? რომელი ასაკია სასურველი და რატო? სასურველია უფრო 16 წლის წლიდან. რომ უფრო ჰორმონალური მაგის მერე უფრო დაალაგდება და უფრო ეფექტურია 16 წლის მერე გაკეთება. ზოგადად ვისთვის არ შეიძლება ეპილაციის გაკეთება? ორსულობის დროს, ლაქტაციის, ახლა ონკოლოგიური დაავადებების დროს, დიაბეტი, კანის დაავადებები, ჰერპესის დროს არ შეიძლება. რა შეიძლება ვთქვათ გამოიწვიოს, იმიტომ რომ ხშირად მალავენ ხოლმე ორსულები, განსაკუთრებით რომ როცა არემჩნევათ მუცელი და იკეთებენ მაინც. აი ამ შემთხვევაში გართულება რა შეიძლება იყოს ორსულობის? თუ შეიძლება არც კონდეს გართულება, მაგრამ არ არის რეკომენდებული რა. რა სასურველია? კი ბატონო. რამდენად ეფექტური არის, ეხლა ეფექტურობაზეც რომ ვისაუბროთ, გადავიდეთ და რა პერიოდში აღწევთ ასე ვთქვათ ეფექტს, რამდენ ხანში შეიძლება რომ იღოთ საერთოდ ეფექტი? ჩანს უკვე მეორე გაკეთების მერე, მაგრამ რა თქმა უნდა სრული კურსის ჩატარების მერე უფრო კაი ეფექტია. სრულ კურსში რა იგურის? 8-დან 10 ჯერ. 8 გაკეთება? 8, კი. კი. რა პერიოდით კეთდება, რა ხანგრძლივობით კეთდება? ყოველ 21 დღე პირველი გაკეთებები, მერე ნელ-ნელა 28 თვე ნახევარი, მერე წელიწადში 2 ჯერ. და ძალიან ბევრჯერ არის ხოლმე ასეთი კითხვა, რომ პატარა ასაკში იწყებენ, უფრო მეტ დროს ანდომებენ სასურველი შედეგის მიღებას. ანუ ეს რამდენად რეალური არის და რა ასაკში არის უფრო ეფექტური ეპილაციის, ასე ვთქვათ, შედეგის მიღება? საერთოდ როგორ არის? ეხლა მართალი თუ ჰორმონალური დარღვევები არ აქვს, უფრო მალევე მიიღებს შედეგი. ისე 40 წლის ზემოთ უფრო მალე შედეგი ვიდრე ახალგაზრდებს. ეპილაციის ხანგრძლივობა, რომელსაც ასე ვთქვათ, რა დრო ჭირდება მაგალითად ერთი ზონის გაკეთებას, ხელი ან მთლიანად ერთი სხეულის გაკეთებას, რა პერიოდი ჭირდება? გააჩნია ზონის მიხედვით მართალია, მაგრამ მთლიან სხეულზე დაახლოებით 3 საათამდე, 2 ნახევარი თუ ახსენე ნახევარ საათიდან, კი,
კი ბეტონო. და რაჩნია ზონის მიხედვით? რომელი ზონები არის უფრო მოთხოვნადი თქვენთან ჩვენს რეგიონში, ასე ვთქვათ, და რა კატეგორია, ასაკობრივი კატეგორია მოგმართავთ ხოლმე უფრო ხშირად? ასა უფრო ახალგაზრდებს აწუხებს სახე. ბევრი თმიანი არიან ახლა ახალგაზრდები. მაგრამ ყველა ზონაც მოთხოვნილია. ეგრე არ არის რომ თქვა ერთი. Не, ასე კონკრეტულად რაღაც არ ავიღებ. და ბოლოს მინდა გკითხოთ, რა როცა გავიკეთებთ ხომ ოპერაციას, გართულებები შეიძლება მოყვას, იმიტომ რომ იმ წესებს არიცავენ, რაც თან ახლავს ოპერაციის გაკეთების შემდეგ პროცესს. აი, რა უნდა გავითვალისწინოთ, როცა ოპერაციას ვიკეთებთ, იმის შემდეგ როგორ უნდა მოვიქცეთ? საერთოდ საჭიროა მზის დამცავის წასმა. გაკეთების მერე 5 დღე სოლარიუმი არ შეიძლება, ერთ კვირამდე რა. მასაჟი არ შეიძლება და ეგრე სხვა ისეთი არაფერი ძიოდეს მერე. გასაგებია. და ბოლოს მინდა კიდევ გკითხოთ, ეს მუდმივი კითხვა არის მოსახლეობის, რეალურად ხრება თუ არა საბოლოოდ შეიძლება მივიღოთ შედეგი, რომ თმა გაქრეს ჩვენი სხეულიდან. და რომელი ზონაში ზე უფრო მარტივად მისაღწევი არის თმის გაქრობა? რა თქმა უნდა, ეგ ინდივიდუალურია. თუ ყველაფერი ნორმალურად აქვს, არანაირი ჯანმრთელობაში არ აქვს პრობლემა, გაქრება 98%-ამდე გაქრება თმა. და ასე გამოყოფილად შეგვიძლია თქვა, სადაც უფრო ეფექტი მალე მიიღწევა და ასე თქვა უფრო მარტივად გასაქრობი არის და სადაც შეიძლება თქვა არა. მაგალითად, აი სახეს რა დრო ჭირდება, ან ხელს, პროცედურა ერთი და იგივეა. იღლია მალევე მიიღებს ფეხები. სახეც. კი ბატონო. გასაგებია. მადლობა კიდევ ერთხელ, რომ გამონახეთ დრო და ჩვენს გადაცემაში მიიღეთ მონაწილეობა. მე კი ჩვენს მსმენელს შევახცევ, რომ დღეს ჩვენ ვსაუბრობდით ეპილაციის შესახებ, რადგან ზაფხულის დადგომასთან ერთად გააქტიურდა მოთხოვნა ეპილაციაზე, რა დრო შეიძლება გავიკეთოთ ეპილაცია, რა უნდა ვიცოდეთ ეპილაციის გაკეთების შემდეგ და როგორ უნდა ავარიდოთ თავი გართულებებს. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს გადაცემაში პასუხობდა ლაზეროთერაპევტი და კოსმეტოლოგი დიფსი მესარიანი. მადლობა კიდევ ერთხელ დაკემშვიდობებით. მე კი მომდენო ხუთშაბათში ხვდებით ახალი თემით, ახალ სტუმართან ერთად ნახვამდის.